პირველად ვიღებ მონაწილეობას აქციაში და პირველად ვიღებ მონაწილეობას არჩევნებში. 25 წელია ეკლესიას ვემსახურები, ღმერთს ვემსახურები 20 წლიდან 45 წასაკამდე. სხვა ცხოვრებით არ ვიცხოვრია, სულ ვამბობდი და არ ვერეებით პოლიტიკაში, არ არის ჩვენი საქმე, ჩვენი ლოცვა, მაგრამ აი ამ ბოლო პირის და აი ამ ბოლო პერიოდების ფაქტით გადრო, რომ ერი და ბერი გავერთიანებული ყავით, ჩემი მოსვლის მიზეზი ეს გახლავთ. Да хма მოგვეღო ნაცისტურ ფაშისტური დიქტატურის წინააღმდეგ. ეს ფაქტები, რაც საქართველოში ხდებოდა წლების განმავლობაში და ხდება დღეს, შეეხო ყველას, ერთსაც და ბერსაც. Национальный მოძრაობარი, ნაცისტური, ფაშისტური დიქტატურის მატარებელი მოძრაობა. Ამ მოძრაობაში უამრავი, უდანაშაულო, ისევე როგორც კომუნისტური რეჟიმის დროს, კომუნისტებს ჰქონდათ სისტემა და უამრავი მართალი ადამიანი იყო მათ წევრებში. აი ესე არის ამ ნაცისტურ, ნაციონალურ, ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობაში უამრავი უდანაშაულო ხალხი, რომელსაც ზოგშია ფულს ურიგებენ. 21 საუკუნეს თითქოს უძახიან ცივილიზაციას და არის უდიდესი დაცემის ეპოქა, პერიოდი ჩვენ სახელმწიფოში, საზღვარგარეთ ვარ გავიხედოთ, სადაც ცოცხითა და ჯოხით აუპატიურებენ ადამიანებს, გავიმეორებ მეუფე იაკობის სიტყვებს. ეს არის საშინელება ფაქტი, ეს წარმოუდგენელი გონებისათვის, ეშმაკიც კი განცვიფრებული დარჩება ასეთი ხერხით აი ამ საშინელი რაღაცის ჩადენის. ეს გონებისთვის მიუწვდომელი არის.